თავისუფალი დემოკრატების ლიდერმა და გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ირაკლი ალასანიამ წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში გორის მოსახლეობასთან შეხვედრები დაიწყო. ალასანიამ პარტიის ოფისთან შეკრებილ ამომრჩეველს საარჩევნო პროგრამა გააცნო და მისი შტაბის ხელმძღვანელი მურადაშვილი წარადგინა. ალასანიამ თავდაცვის მინისტრად მუშაობის პერიოდზეც ისაუბრა და განხორციელებულ რეფორმებზე გაამახვილა ყურადღება. გორის მაჟორიტარობის კანდიდატი მისი არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას პირობას აძლევს, რომ ყველა ის დაპირება შესრულდება, რომელსაც წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ამომრჩეველს მისცემს. მე ვაპირებ, რომ ბოლომდე ბრძოლით გავიმარჯო მათთან ერთად ამარჩევნებში და ამიტომ მჭირდება რაც შეიძლება მეტ მოქალაქეს შევხვდეთ და აუხსნათ ის, თუ როგორ ვაპირებთ ეკონომიკის გაუმჯობესებას. გორისთვის როგორ ვაპირებთ ინფრასტრუქტურის შექმნას, რომელიც მათ საშუალებას მისცემს განვითარდეს, ტურიზმი განავითაროს და მინდა ზოგადად ამ ადამიანებმა იცოდნენ, რომ ჩვენ ერთ სიტყვასაც არ დავპირდებით გორელებს, რომელსაც ვერ შევასრულებთ, რომელსაც არ ექნება ეკონომიკური გათვლები. მე ასევე ვისაუბრე იმაზე, რომ უსაფრთხოება თავდაცვის განცდა უნდა ქონდეს ამ რეგიონს, იმიტომ რომ ყველაზე დაზიანებული იყო ეს რეგიონი. რასაც ირაკლი ალასანია გვპირდება, თუ ეს შეასრულა, მე ძალიან დიდი მომხრე ვიქნები. თუ გორს ეშველება და ნამდვილად გორი დადგება იმ დონეზე, როგორც სხვა ქალაქები დგას და იქ სხვა ხელფასები, აქ სხვა ხელფასებია, ეს არ უნდა იყოს განსხვავება. აი, პირდება ყველას უნდა ქონდეს ერთნაირი ხელფასი, ხო?